თელაველი 8 წლის გიორგი თეთრაძე ჩოგბურთში საქართველოს ჩემპიონია. ამ დროისათვის პატარა სპორტსმენს ხუთი სხვადასხვა სახის შეჯიბრი აქვს მოგებული. მისი მწვრთნელები ამბობენ, რომ თელავის ჩოგბურთის კორტების ისტორიაში მსგავსი შემთხვევა არ დაფიქსირებულა და გიორგი მათთვის ნამდვილი აღმოჩენაა. პროფესიონალი ჩოგბურთელების შეფასებით ბავშვს კარგი მონაცემები აქვს, სწორედ ამიტომ პატარა სპორტსმენს წინ მრავალი გამარჯვება და წარმატებული კარიერა ელის. ჩოგბურთს იმიტომ ვთამაშობ, ძალიან მიყვარს. გუშინ წინ მე მგონი წავედი და პირველი ადგილი ავიღე. ხუთ ჩემპიონატში მაღლა და ყველა გავიმარჯვე, ხუთი ოქროს პირველი მედალი ავიღე. თბილისში გაიმართა სითის სპორტის კორტებზე რესპუბლიკური ტურნირი, სადაც ჩვენმა ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ვიტყვი, თელავური ჩოგბურთის ისტორიიდან ჩვენმა ერთ-ერთმა აღმოჩენამ, გიგი თეთრაძემ დაიკავა პირველი ადგილი. ყოველი ტურნირის გამარჯვების შემდეგ მოდის და უფრო და უფრო ენერგიულად, უფრო დაუღალავად და აი მართლა ეს ჩოგბურთით მოიწამლა, შემიძლია თქვა.